მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ექიმი გლუჩას, მე ჟურნალისტი ნიკა სტეფნაძე ვარ. კორონავირუსის პანდემიის დაწყებიდან დღემდე საზოგადოება აქტიურად განიხილავს ვაქცინის როლსა და მათ ასე ვთქვათ მნიშვნელობას და სანდოობას, სანამ უშუალოდ კორონავირუსის პანდემიას და მისთვის შექმნილ ვაქცინას შევეხებით, უნდა ვახსენოთ ასევე, რომ არსებობდა ყოველთვის ეპიდემიები, პანდემიები და მათ დაძლევაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი როლი აქვს ვაქცინაციას. ისევე როგორც უწინ, ახლაც საზოგადოების აზრი ორად არის გაყოფილი ვაქცინაციის სანდოობასა და ასე ვთქვათ უნდობლობას შორის. შესაბამისად, დღევანდელ გადაცემაში დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ექიმ ეპიდემიოლოგთან და ჯანმრთელობის ხელშეწყობის სამართლოს მთავარ სპეციალისტთან მარინა თოფურიძესთან ერთად ვსაუბრობთ ვაქცინებსა და მათ როლზე პანდემიის მართვაში. მოგესალმებით, ქალბატონო მარინა, მადლობა გიქნით გადაცემაში ჩართვისთვის. მოგესალმებით და მივესალმები მსმენელებსაც. ძალიან დიდი მადლობა პირველში, რომ გვაძლევთ საშუალება გავცეთ პასუხები ძალიან საინტერესო კითხვებს, რაც ამ თემის ირგვლივ არსებობს და რაც დავიწყოთ თვითონ ალბათ რა არის ვაქცინები, ჩემთვის ძალიან საინტერესო და ძალიან საყვარელი თემაა. და დავიწყოთ, რომ თვითონ ვაქცინა ეს არის ბიოლოგიური პრეპარატებია, რომელიც მთავარი ფუნქცია არის შეიმუშაოს ორგანიზმამ მის მიღების შედეგად, რომელზე გამოიმუშავოს იმუნიტეტი, ანუ დაცვის მექანიზმი კონკრეტული ინფექციური აგენტის საწინააღმდეგოდ. ის ეყრდნობა საერთოდ იმუნური სისტემის, ანუ ჩვენი ბუნებრივი დაცვის უნარის ორ მთავარ, ასე ვთქვათ, ფუნქციას. ერთი იმუნური სისტემას, რაც ახასიათებს, ეს არის ამოიწყოს ორგანიზმის გარკვეული უცხო ცილა, ეს შეიძლება იყოს მიკროორგანიზმის სახით წარმოქმნილი, როგორც არის ვირუსები, ბაქტერიები, და მათ საწინააღმდეგოდ გამოიშვეს სპეციალური იარაღი, როგორც გასაღები და კლიტერგება. ერთმანეთს ასეთივე სპეციფიური იარაღები ანტისხეულების სახით, რაც დღეს ძალიან ფართოდ აუკვე მოსახლეობის ცნობილია უკვე ეს ტერმინები, ხო? ანტისხეულების სახით და გარდა ამისა, ეს ჰუმორული იმუნიტეტი და სისხლში არსებული ანტისხეულები და გარდა ამისა, ჩვენი იმუნური სისტემა ასევე არ მარტო შეიმუშავებს ამ იარაღს, ასევე იმახსოვრებს ინფორმაციას ამ კონკრეტული აგენტის შესახებ და შემდგომ, როდესაც უკვე ხდება ადამიანის სისხლში შეხება აქვს ამ გამომწვევთან, მიკროორგანიზმთან, ის არ მარტო მზა ანტისხეულებს ახვედრებს და ანეიტრალებს ამ ჩვენს მიკროორგანიზმს, არამედ ასე ვთქვათ, ის დამახსოვრებული უჯრედების სახით უკვე ახალი ანტისხეულების გამომუშავებას და გამოყოფას, ასე ვთქვათ, იწვევენ, რაც ასევე უზრუნველყოფს შემდგომ დაცვას ამ მიკროორგანიზმისაგან. საკმაოდ საინტერესო აღხსენით ვაქცინა და ეხლა რომ ვისაუბროთ, როგორ ხდება ზოგადად ვაქცინის შექმნა და რა ეტაპებს გადის, იმიტომ რომ ეს, ასე ვთქვათ, აზრი ბევრ საინტერესებს მოსახლეობაში. კი ბატონო, ანუ პირველი ვაქცინა, სიტყვა ტერმინის ვაქცინა, მოდის წარსულიდან, ეს მეცნიერი ედვარდ ჯენერის მიერ შემუშავდა ეს ვაქცინა და პირველი ვაქცინა შემუშავდა პავლის საწინააღმდეგო ვაქცინა, მაშინ მისი ასე ვთქვათ, მაშინ არსებობდა როგორც მიკროსკოპია, არც თუ რა იყო გამომწვევი, თუმცა მეცნიერმა დაკვირვებით დაადგინა, რომ ხალბატონები როგორც ინფიცირდებოდნენ ძროხის ყვავილით, შემდეგ აღარ ემართებოდა და ძალიან მსუბუქად გადაჰქონდათ უკვე ადამიანის ყვავილი. ნუ განსხვავებით, რა თქმა უნდა, COVID-ის პანდემიისა და ინფექციისაგან, პავლის ინფექცია ერთ-ერთი ყველაზე საშიში ინფექცია იყო, 60%-იანი გარდაცვალება ბავშვებში, 10 ბავშვიდან 8 ინფიცირებული ბავშვიდან 8 იღუპებოდა, უკვე ძალიან მძიმე ინფექცია იყო. თუმცა, აი ეს წერდა ვაქცინაციის წყალობით, რომელიც უკვე სოფლის მასშტაბით დაინერგა და აი ჩვენი წინათაობის ადამიანებსაც არის დაბადებული 1980 წლამდე, ყველას აქვს ეს ნაჭდევებიც კი ხაბა თუ დაკვირდებიან, აქვს ყავილის აცრის შედეგია. და ამ აცრის წყალობით სოფლიში აღმოიფხვა ერადიკაცია და უკვე ამდა აღარ გვხვდება ეს ინფექცია საერთოდ. ასე ვთქვათ, აღმოფხვრის და ამ დაკვირვის, ასე ვთქვათ, რიგში მთელი რიგი ინფექციები დგას, მათ შორის ეკლობლიომელიტი, მაგალითად საქართველოში ერადიკაცია მოხდა, აღარ გვხვდება ასეთ ინფექციის შემთხვევა და უკვე ძალიან დაცულები ვართ. და რაც შეეხება შემუშავებას, ეს რამდენიმე ეტაპად მიმდინარეობს, ვაქცინაციის შემუშავება და ხშირად ამ მოსახლეობაში არის აზრი, აი რა წლეულ 10 წელს შეერდებოდა და ნამდვილად ვთქვათ, წლების ჭირდება, წლებს ჭირდებოდა ვთქვათ, ვაქცინის შემუშავებას დაწყებული, პირველი რაც ყველაზე დიდი დრო მიქონდა ვაქცინის შემუშავებაში, ეს ხო პრეკლინიკური ფაზა და შერჩევა სამიზნე, ასე ვთქვათ, ანტიგენის, რომის საწინააღმდეგოდაც ასე ვთქვათ, ამშენებდით ჩვენს ვაქცინას.
ან სამიზნე ანტიგენის შერჩევა სწორედ და ასეთ ეს ეტაპი და მისი მთავარი ფუნქცია სწორედ აი მისი კვლევის ეს პრეკლინიკური ფაზა ის ხორციელდება ცხოველებში ანუ ჯერ ადამიანებში გატესტვამდე. თუმცა შევარჩიოთ ეს სამიზნე ანტიგენს და მოგეთეთ ერთად საუბრობთ არის ეს მაინც ეს სამიზნე ანტიგენი ეს არის ვირუსი წარმოქმნილი სხვადასხვა სტრუქტურებით ხო თავის მოგეთეთ და კორონავირუსს აქვს სპეციფიკური ფორმა ვირგვინი საგნაძმობის ტერმინი კორონა მის ზედაპირზე დაფარული ეს წვეტიანი წარმოქმნილი ზარდებით, რომელსაც spike ცილები ეწოდება. მეცნიერებისათვის უკვე კარგად იყო ცნობილი, ვინაიდან იცით ახლოს იცით შემოსვენებლად, რომ კორონავირუსი დღეს არ გაჩნდა, ეს ახალი ფორმული და მისი ასე ვთქვათ, მიცაშულები მანამდეც ცირკულირებდნენ და იწოვდნენ ძილთიმე დაავადებებს და პანდემიებს გარკვეულ რეგიონებში. უკვე მათზე დაკვირვება მათ შედარებით ერთ-ერთი მთავარი სამიზნე სწორედ ეს spike ცილა უნდა ყოფილიყო. ფლაქს მოკლედ ეს spike ცილა საპისტე ქონდა, შემდეგ ეტაპი ეს არის სამი ეტაპური на клиникური ფაზები. პირველი კლინიკური ფაზის მთავარი ფუნქცია ეს არის დარდება ჩვეულებრივ თქვათ ეს არის ჯამთელ ზრდასრულ მუხალისებზე ხორციელდება მისი მთავარი ფუნქცია დადგინდეს ამ პრეპარატის ამ ვაქცინის უსაფრთხოება. ამ დროს ვადგენთ ანუ რა იმუნო პასუხს იწევს რამდენად როგორი არის დოზები, უსაფრთხო დოზები და მხოლოდ ამ ეტაპის შემდეგ უკვე გადავდივართ მეორე ფაზაზე კლინიკური კვლევის, სადაც უკვე ასობით ადამიანი ერთვება ამ ეტაპისათვის და აქ უკვე კონკრეტულად იმ ჯგუფებში ხდება გატესტვა, სადაც ვაპირებთ ვაქცინის გამოყენებას. ამ მეორე ფაზის მიზანი არამედ უსაფრთხოების დადგენა, არამედ უკვე ეფექტურობის განსაზღვრაც არის. ამისთვის ნახეთ ეკულურაციას თქვათ ხდება დაყოფა ჩვენის ამ კლინიკურ ფაზაში უმრავლესობა ჯგუფები, სადაც ერთს უტარდება ვაქცინაცია, მეორე ჯგუფს შედარებით ჯგუფს უწოდებთ, სადაც გამოიყენებთ პლაცებო პრეპარატს, ანუ ვაქცინის ინდიკირებულ სხვა პრეპარატს, რათა გამოირიცხოს ის შემთხვევითი ასე ვთქვათ კავშირები იმ შედეგებში, რასაც მივიღებთ ამ ვაქცინაციისგან. საერთოდ საინტერესო ეს კლინიკური კვლევები. ამით კლინიკური კვლევის ერთი მთავარი პრინციპი არის, რომ ფაინდერ შევსვენებს, ეს მასი დურმაგნიტურ პრინციპით ტარდება, ანუ იმის შესახებ, რომ ამ ორ ჯგუფში ვინ არის მინიღებს ნამდვილ ვაქცინას და ვინ ასე იმიტაციას, არ იცის არც არამარტო მონაწილე, არამედ ასე ვთქვათ ეკიპაც, ვინც აწყდეს რა და არ მოხდეს ასე ვთქვათ მიკერძოებული დასკვნების გამოტანა. მეორე ფაზა როგორც კი თავდება და ასე ვთქვათ კიდევ უფრო გადაიხედება კონკრეტულ ჯგუფებში შეფასდება როგორც უსაფრთხოება ასე ეფექტურობა და გადადის მესამე კლინიკური ფაზაში გადადის მესამე კლინიკური ფაზის გამოცდა უკვე გულისხმობს არა უკვე ათასობით ადამიანი ერთვება ქვეყნის სხვადასხვა ქვეყნებში, ქვეყნის სხვადასხვა რეგიონებში, რათა უკვე ფართო ასე თქო ჯგუფებზე განისაზღვროს და კონკრეტულ პირებში სწორედ ყველა მაქსიმალურად ასე თქო შემდგომე გაიტესტოს ეს ვაქცინის უკვე ხარისხი, უსაფრთხოება, ეფექტურობა. ამ ფაზების შემდგომ ხდება მთელი ამ დაგროვებული სამეცნიერო მონაცემების, ინფორმაციის, კლინიკური მონაცემების უკვე წარდგენა მარეგულირებელ უწყებებთან, რომლებიც ახლა კაცად განიხილავენ მონაცემებს და შესაბამის დასტურებ და გააძლევენ ამ სერტიფიცირებას. სერტიფიცირების შემდგომაც არ თავდება ეს პროცესი, უკვე როდესაც ხდება მისი გამოყენება პრაქტიკაში, შემდგომ ხდება რა თქმა უნდა დაკვირვება და დაკვირვება ხორციელდება წლები, ათწლეულით და ასე შემდგომ. ამიტომ ბევრი მიზანი აქვს საერთოდ ამ დაკვირვებას, რათა რა თქმა უნდა ის ძალიან იშვიათი გართულებების გამოვლენა და დაწყებული, თვითონ პროგნოზირება, ზედმხედველობა და შემდგომ უკვე პოლიტიკის კუთხით, ანუ რიგი გადაწყვეტილების მისაღება ძალიან გვჭირდება ეს მონაცემები, ასე თქო პოსტმარკეტინგულ პროექტსაც ვეწახით. გასაგებია. აი, რა ტიპის ვაქცინები არსებობს ამაზეც რომ ვისაუბროთ, თუ შეიძლება. ვაქცინებს აი თავად დიდ ჯგუფად იყოფა, ეს არის პროფილაქტიკური, ასე ვთქვათ, ვაქცინები და არის თერაპიული ვაქცინები. პროფილაქტიკური ვაქცინები თვითონ სიტყვას გვეუბნება, რომ დაავადება სანამ დაგვიმართება, მანამდე დაგვიწყოს ამ ინფექციის, რა მისი ეს თავი ფუნქცია. თერაპიული ვაქცინებს, როდესაც ინფიცირებული, რაღაც ხელი შეგვიწყოს ამ დაავადებასთან ბრძოლაში. აი ჩვენ რამოდენიმე პროფილაქტიკური ვაქცინებს ბავშვებში ვატარებთ, უტილო ვაქცინებს, რასაც ვეძახით, სწორედ პროფილაქტიკური ვაქცინების ჯგუფში შედის. ანუ შეიძლება ვთქვათ, და თერაპიულში შეიძლება გავყოთ, მაგალითად, ეს და ცოფის საწინააღმდეგო ანტირაბებული ვაქცინებსაც ვთქვათ, ვინა ინფიცირებულმა ცხოველმა და შემდგომ გამოსასწრაფო მოვარდინოთ ესე ვთქვათ დაცვა ამ ინფექციისაგან.
თვითონ ვაქცინები რამდენიმე თაობად არის წარმოდგენილი და რაღაც ანალოგებსაც მოუყვან. პირველი თაობის ეს ვაქცინებში გაერთიანებულია მთლიანი მიკროორგანიზმის შემცველი ვაქცინები. ანუ ვაქცინის შესამუშავებლად გამოყენებულია თვითონ მთლიანი ორგანიზმი, ანუ თვითონ მიკრობი, თუმცა მისი ინაქტივირებული ან დასუსტებული ვერსია. ამიტომ სინოფარმი და სინოვაკი, ჩინური ვაქცინები, რასაც ეს ვიყენებდა ტერმინს აღიხსენოს, აი ტრადიციული მეთოდი, ტრადიციული სწორედ რუსოს აი პირველი თაობის ვაქცინებს განეკუთვნება, რომელშიც აი მთლიანი დასუსტებული, ასე ვთქვათ, ეს მიკრობი ორგანიზმი და გამოყენებული, შეყავს ორგანიზმში, ორგანიზმი აღიხსენოს და უცხოს, მას არ გაუნა შეუძლია რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში გამოიწვიოს ინფექცია, გამწვავდეს ან რაღაც მეტად დათქმეკლესა, ეს ყოველთვისება, თუმცა შენარჩუნებულია ანტიგენური ფუნქცია, ნუ საკმარისი იმდენად ისე რომ ორგანიზმი ასე ვთქვათ აღიხსენოს უცხოს და დაიწყოს იმუნური პასუხი შემუშავება. მე მეტყვის მეორე თაობის ვაქცინები, ამ შემთხვევაში არამთლიანი მიკროორგანიზმი, არამედ მისი გარკვეული ნაწილი, ასე ვთქვათ, აღებულია მას სუბერთეულის ვაქცინებს უწოდებენ, ასეთია. და ეს ცილები გარკვეული კომპონენტებით, მაგალითად, კოვრა შემთხვევაში იქნებოდა ეს ცოტა სპაიკ ცილ არამთლიანი კომპონენტები, როგორც სინოფარმი, არამსინოვაკი, არამედ ერთად გარკვეული კომპონენტის შეგვეყანა. ცილ ვაქცინები შეიძლება უშუალოდ მიკროორგანიზმისგან იყოს აღებული, ან შეიძლება იყოს მაგალითად ასე ვთქვათ რეკომბინანტული, ასე ვთქვათ ხელოვნურად შექმნილი ასე ვთქვათ ვერსიებიც, მაგალითად ჰეპატიტის ვაქცინებს და ამ ტექნოლოგიას ეყრდნობა. და ეს მესამე თაობის ვაქცინების არის messenger RNA-ები და ვაქცინები, რომელიც არც მიკროორგანიზმს არ შეიცავს, არც მის რაიმე გარკვეულ კომპონენტს, არამედ შეიცავს ინფორმაციას ამ მიკრომეტრობების. ინფორმაცია მიდის რა ორგანიზმში, ორგანიზმი თვითონ აგენერირებს სწორედ ამ პატარა ცილას ამ მიკროორგანიზმის და ორგანიზმი შესაბამისად უკვე იქნება ზუსტად იგივე მექანიზმი, ჩაერთვება, ანუ ხდება ისე ვაქცინების გამომშვება და ორგანიზმი უკეთ იმუშავებს აი ამ დაცვით უნარს. ბატონო, საკმაოდ ამომწურავად გვესაუბრეთ ვაქცინას, ვაქცინებთან დაკავშირებით და ზოგადად რა ეტაპს გადის და რამდენი ტიპის არსებობს და კონკრეტულად ეხლა რომ ვისაუბროთ, რის გან გვიცავს ვაქცინა, მაგალითად აი COVID-ზე რომ ვისაუბროთ, რატომ უნდა ავიცრათ COVID საწინააღმდეგო ვაქცინით? ეს კითხვა უკვე 2 წელია მოსახლეობაში ძალიან აქტუალური გახდა. ვაქცინაციის აი თავარი როლი, ფუნქცია, ყველა როგორც რუტინული სასავებად COVID-ის ვაქცინაციაში ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, ამოცანა ეს არის დაგვიწოს დაავადების დამძიმების, ანუ კორონა ვირუსის გამწვავებული დაავადების დამძიმების, ჰოსპიტალიზაციისა და გარდაცვალებისაგან. ყველა ვაქცინაციის შემთხვევაში სწორედ ეს მიზანი არის და ხშირად მოხსენებულ მოსახლეობასაც რომ აი როდესაც მაგათად მოხდეთ წითელ საწინააღმდეგო აზრა ეკნება და სხვა მთავარი ფუნქცია არის არამხოლოდ და ექიმებსაც ხშირად ინსისტენტ და შევახსენოთ რომ არის ის გამონაყარი თქვა რაც გვიშინია და პრევენციას ვახდეთ სწორედ ინძიმე გართულებების რაც ამ ეს კონკრეტული ინფექციური დაავადება იწვევს. ძალიან მნიშვნელოვანია ეს მოსახლეობა იყოს დაცული და განსაკუთრებით ვიწყოთ მაღალი რისკის ჯგუფის ადამიანები ცაკ როგორც ასაკობრივი კულტურით მოგეთახეთ 60 წლის და ზემოთ ასაკობრივი ჯგუფში განსაკუთრებული მაღალი არის ეს დაქართულობა და მძიმეობა ჰოსპიტალიზაციასა და რიგი სხვადასხვა დაავადებების ქრონიკული დაავადების მქონე ადამიანებში განსაკუთრებული მაღალი არის რისკი რომ დაავადდეს დაავადება და უკეთ მოხდეს ეს გართულება. რა თქმა უნდა, აქაც 100%-იანი არ არის ეს ასე ვთქვათ მიდგომა შეიძლება ადამიანი მოხდეს ასაკობრივად უბრალოდ გადაიტანოს, თუმცა დაავადდეს ეს კლიენტ სურათს და აქ ხვდათ რომ როგორც სოფლიო საქართველოშიც მსგავსი სურათი ფიქსირდება. რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ცოტა საუბრობთ ვაქცინის ეფექტურობაზე, დავაკვირდეთ ასე ვთქვათ იმ სტატისტიკას, რაც გვაქვს ასე ვთქვათ პოპულაციაში და არ ამარტო სურათი წავდეთ შორს და დავაკვირდეთ და ევროპის და ამერიკის და სხვა ქვეყნების მონაცემებს, აი საკუთარი ქვეყნის მონაცემებს დაგნობით, ძალიან კარგად შეიძლება დავინახოთ ვაქცინის მუშაობა. აი ძალიან კარგი სტატისტიკა ჩვენ დავაკვირდეთ კონტროლს ეროვნული ცენტრის Facebook გვერდზე ციხილავთ ჩვენ ცენტრის ოფიციალურ ვებგვერდზე ძალიან კარგი ანგარიში არის, რომელიც აჩვენებს სამდრიკას სტატისტიკურ მონაცემებს ინფექციისა და ვაქცინების შესახებ. უკეთ ამ ანგარიში ძალიან კარგად ნახოს ჩვენი მსვენელიც, ну 2021 წლის 15 მარტიდან, თუმცა დაგვწერთ ვაქცინაცია 31 დეკემბრის ჩათვლით, თუმცა შეფასდეს ვინ ხდება ვინ იყო ეს ინფიცირებული ადამიანის ეს კონკრეტულად ტესტირებით დადებით იყო ნახეთ რომ 84.7% ადამიანების ვინც იყო ინფიცირებული ტესტირებით დადასტურდა ეს იყო არავაქცინირებული ადამიანი.
ასევე როდესაც ჰოსპიტალში მიხვდებოდა ადამიანები და ჰოსპიტალიზებულებს პირების 93.6% არიყოაც. ასევე ის მიხვდებოდა კრიტიკული მომულის, ეგეთქო, რეანიმაციულ განკურნებაში მოხვედრილი პაციენტების 96% არიყოაც. ასევე არიყოაცრილი გარდაცვალებული, იცით რომ 16000 მეტი ადამიანი და ისეთს გარდაცვლილი კოვიდის გამო და ვიცით რომ მათგან 96.2% არებო ასევე ათრი. თუმცა ის ცირე რაოდენობა ხართ ვთქვით 93 ციფრა 96 და საერთოდ მაღალ ციფრა. თუმცა რჩება რა თქმა უნდა 4%, მაგრამ ეს მომთელი 4% და რაღაცა ჯგუფი ადამიანების, რომლებიც ნამდვილად ცრილი, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც მოხვდა ჰოსპიტალში, ნოეთის დაიფიცირდა, მოხვდა ჰოსპიტალში კიდევაც და საფრთხეს დაფიქსირდა გარდაცვალებაც. ახლა ძალიან მნიშვნელოვანი შეხედვა და დაკვირვება და ამას ახცილებს დაავადებათა ცენტრი, თუ ვინ ჯგუფია, რომელ ჯგუფში დაფიქსირდა ეს გარდაცვალება, უნდა ძალიან დიდი ინტერესი საკითხია და რაც დაკვირვებით ასე შევე შეფასებით დადგინდა, ეს არის ის ადამიანების სამწუხაროდ ეგ შემთხვევაში, როდესაც არის ეს ასაკობრივი რიგი სხვადასხვა ქრონიკული მძიმე პაციენტები. რატო გვაქვს ამ ადამიანებში მიუხედავად ათრისა მაინც გარდაცვალების შემთხვევები, ვინაიდან მიხსენებათ ვაქცინაცია გარდაიმისა არის 20%-ია დაცვას, მეორე არის რიგი ფაქტორები, ეს არის ვაქცინის ეფექტურობას განსაზღვრავს საფრთხე ვაქცინის ულოთ არამედ ადამიანის რესურსი ბუნებრივი და რიგ თქვა როგორც ასაკობრივად ცირდება ჩვენი სუსტდება ჩვენი იმუნური პასუხი ზოგადად დუნია უფრო ნაკლებად ხდება გამომშველება ასევე რიგი ქრონიკული დაავადებების დროს სამწუხაროდ შეფერხებული ასე თქვა ეს ანესთეზიის გამომშველება და დაავადებები ასევე ონკოლოგიურ პაციენტებში, სადაც ხდება ამ კიდე რიგი დაავადებები, როდესაც ხდება სპეციფიკური ასე იმუნიტეტის დამთვლელი პრეპარატების მიღება თავი ამ დაავადებიდან გამომდინარე. უკეთ ამ მთელ ჯგუფში ადამიანების სამწუხაროდ შეიძლება ქართულდეს დაავადება და ქონდეს ესეთი გამოსავალი. არის ასევე დაკვირვებითაც ქონდა ახალგაზრდა ჯგუფებშიც იყო დაგვიანებული შემთხვევები, როდესაც აი არასწორი აღქმა დაავადების რისკის, აი ქონდა რაღაც ორი ერთმანეთგან გამომდისხავთ იყოს დამოკიდებულების საზოგადოებაში, ეგ შემთხვევაში მაგალითად ცირე სიმპტომებზეც კი გავგოდით და ვიკავებდით საწოლოს, ასე ვთქვათ, საწოლოს კლინიკებში რომ აი შეიძლება დამძიმდეს და იყო ჯგუფი ადამიანებისა, რომლებიც მიუხედავად თავისი ასაკის დაფელებებით გამოგამდივრა იმე ჯანმრთელობა ძალიან ადვილად გადავიტანდა. მიუხედავად იმისა, რომ თუ ძიმდებოდა თავის ეს ტიპი ჯანმრთელობის მდგომარეობა, არ აკითხავდნენ კლინიკას და ძიმე დამძიმებულა ხო რთულ ასე ვთქვათ შემთხვევებთან მოწოდოთ უკვე ექიმს გავყავთ და ხშირად ეს სამწუხარო მარცხებს დასრულდა ასე ვთქვათ ეს ბრძოლა ინფექციას. ასაგებია, მე თქვენ მოგვიწვით და უბრალოდ ცეკვა გვაჩვენა რომ მიცავს ინფექციისაგან და პირველ რიგში მიცავს სწორედ ჰოსპიტალიზაციისა და გარდაცვალების. დიახ. საკმაოდ საინტერესო მაჩვენებელი მოიყვანეთ თქვენ კიდევ ერთხელ რომელიც თქვენს გვერდზე არის განთავსებული დაავადებათა კონტროლის და მინდა აი აქვე ამ სტატისტიკაზეც კითხოთ, მიმდინარე სტატისტიკით, ანუ საქართველოს მოსახლეობის 53.8% არის ორჯერადი დაძრები კოვიდის გულს, ხო, თქვა და ანუ ამ სტატისტიკას, ამ ციფრებს თქვენ როგორ შეაფასებით ამ მაჩვენებელს, რამდენად კარგი მაჩვენებელია ჩვენი ქვეყნისთვის? საერთოდ ყველა ვაქცინას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ის არის პოპულაციური იმუნიტეტი, ანუ რამდენი არის პროცენტი არის მოსახლეობა დაცული, ვინაიდან ვაქცინას აკურატვით როგორც დაიცვას ასე ვთქვათ ინდივიდი, ასევე ნაკლებად რაც გარკვეული პროცენტი მოსახლეობის აცრილი იმისათვის, რომ არ უცეთ საშუალება ვირუსს ასე ვთქვათ მიკროორგანიზმის გავრცელების პოპულაციაში და ამით დავასრულოთ პანდემია და გამიცვათ ასევე ის ადამიანები, ისეთაც ის 4% ადამიანების, რომელიც ათრი შემთხვევაში შეიძლება ასე ვთქვათ დამძიმდნენ და გამოიწვიოს ისეთი რთული გამოსავალი. პირველი ასე ვთქვათ სამიზნე, სანამ ეს ახალი ოქროდი შტამის ან ვერსიის საკითხი მოგვივიდა კოვიდი, 60% იყო და მოგესალმებით 60%-ს ვერ მივაღწიეთ დღეს საბოლოობით ჯანმრთელობის ორგანიზაციის რეკომენდაციით, ეს არის 70% მოსახლეობის უნდა იყოს აცრილი, რათა იმისათვის, ხმისათვის რომ შევაჩეროთ პანდემია და შევამციროთ ის ზიანი, რაც ასე ვთქვათ ამ ინფექციას მოაქვს საზოგადოებისათვის მთლიანად.
აი თქვენ თქვით რომ 70% უნდა იყოს საცრილი და თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე რატომ არიცხება მოსახლეობა? აი რა არგუმენტები აქვთ მათ ვაქცინის ასე ვთქვათ საწინააღმდეგოდ? ალბათ ორ თავ ასეთი სამთავრო პრობლემას გამოვყოფდი. ერთი არის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული, უსაფრთხოებასთან დაკავშირებული ძალიან არასწორი შეხედულებები, მითები, რომელიც არის გავრცელებული მოსახლეობაში, რომ ვაქცინაცია შემდგომ ესეთი დამძიმებებზე ის ასევე და მეორე ასევე რაც მნიშვნელოვანია, ეს არის დაბალი რისკის აღქმა, რაც თვალნათლებ გახდა ომიკრონის კროდიტ შემდგომ ბოლო ეს კატალის შედეგად მოსახლეობაში რა თქმა უნდა გადადის, არ გჭირდება ვაქცინაცია, არ მუშაობს და აი ამ მიმართულებით არსებული არისწორ შეხედულებები და ბოლო ალბათ ის არის ინფოდემია და დეზინფორმაცია, რაც მოსახლეობაში შესაძლოა ძე განაცხადებული ძალიან ძე გავლენას ახდენს. ვიტყოდი რომ ეს ინფოდემიას გავშვები ხას, ეს არის ინფორმაციის ეპიდემია, ანუ კოვიდის პანდემიის დასაწყისიდან პირველეს შემთხვევიდან როგორც ვირუსი გავრცელდა, ასე ეს სწრაფად და უფრო ძლიერად გავრცელდა ეს ინფორმაცია ვირუსის შესახებ. და ზღვა არის ეს ინფორმაცია დღესაც და იმდენად არაკოორდინირებულია ეს მესიჯები, როგორც ვთქვა და აცდენილი შეხედათ ერთი და ეგვი სპიკერისკი სხვადასხვა ასე ვთქვათ მესიჯი, რომ რაც ძალიან ხშირად მოსახლეობაში იწვევს ეს დაბნეულობას, იწვევს უნდობლობას და უბრალოდ აი ამ განწყობებს შემდეგ და რაცახოს ამ ფაქციის უსაფრთხოება ექნება თუ ეფა და დეზინფორმაცია, მიზნობრივი კამპანიები დეზინფორმაციული არ ამ საქართველოში, არ მაგრამ სოციოში, ევროპის რეგიონში ძალიან ცხადად დადგენილია რა თქმა უნდა წყაროების, თუმცა ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენს ადამიანებზე და შედეგად ვიღებთ წორედ ეს დაბალ უცვას, მიუხედავად იმისა, რომ დღეს ხელის აღმია ვაქცინა საქართველოში ყველა მარეგულირების მიერ აღიარებულ როგორც ჯანდაცვის ორგანიზაციის ასევე წამის ევროპის წამის აგენტოს თვითონ ამერიკის წამის აგენტოს მიერ აღიარებული ყველა ეს სერტიფიკატი აქვს, მაგრამ უბრალოდ ამ სამსახურის განწყობა შეშები ჩდღემდე ერთად დარჩება, აი სწორედ ამ დერიგი ფაქტორების გამო. თქვენ ახსენეთ რამდენიმე არგუმენტი და მეც მოვიყარა, აი თუ ახსენებთ თქვენს ახსენეთ რომ ერთ-ერთი არგუმენტი არის რომ შეიძლება შეხვდეს მოსახლეობას და ჩვენ ხშირად გვხვდება რომ მაინც შეგხვდება და აი ამას როგორ შეაფასებდით ეს არგუმენტი რომელსაც იყენებს ალბათ დიდი ნაწილი და გარდა ამისა კიდევ არის ერთი ასეთი გავრცელებული რომ ვაქცინის საწინააღმდეგო ერთ-ერთი არგუმენტად მიიჩნევა ეს მისი უსაფრთხოება ანუ საზოგადოების ნაწილი ფიქრობს რომ ვაქცინა საკმაოდ მალე ასე ვთქვათ პერიოდში შეიქმნა და აქედან გამომდინარე უნდობლობას უცხადებენ თქვენ საკმაოდ ცუდად მისაუბრეთ ასე ვაქცინა რა ეტაპს გადის და ეს არგუმენტი ერთით და მეორეც ანუ რამდენად რეალური არის და აი როგორ უნდა უპასუხოთ ისეთ ადამიანებს რომელსაც ასეთი არგუმენტები მოყავთ? ხო, ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა არგუმენტება ყოველთვის ცნობოდეთ იმ ბოლო ვთქვათ სამეცნიერო მტკიცებულებებზე დაგვიცნობთ ინფორმაციას, თუმცა დავიცოდეთ რომ არც ერთ შემთხვევაში ვაქცინაცია ზოგადად არ იცავს დაინფიცირებისაგან, ანუ ადამიანს რას ნიშნავს დაინფიცირება? ხო, ანუ ვირუსმა მოასწრო გაკოლდოზე გავრცელება იმდენად საკმარისად რომ გამოიწვიო გარკვეული სიმპტომური გამოვლენაც კი, თუმცა შემდეგ ერთვება რა ეს იმ მექანიზმი ახლა სტრაფოსტო შეგვიჭრა სამ პროცესის და ადამიანი უკვე დაცულა და ძალიან მარტივად გადააქვს ეს ინფექცია. ანუ თავი პრინციპი ვაქცინაციის ეს დაგვიცოს და მარტივად გადაგვატარინოს ასე ვთქვათ ეს ინფექცია. ძალიან კარგია ეს და ესეც ძალიან უსაფრთხოა ძალიან ბევრი ფაქტორზე დამოკიდებული, როგორია ჩვენი იმუნური პასუხი დაწყებული რომ ვაქცინიდან, ვირუსიდან, ადამიანის ასე ვთქვათ ორგანიზმის ბრძანობისა თუ გრაგობისა. და შესაძლებელია რომ სულად ასე ვთქვათ ინფიცირებას კი არ მოხდეს, თუმცა რიგ შემთხვევაში ხდება ინფიცირება და ეს არ უნდა გაგვიკვირდეს, შეიძლება დაინფიცირდეთ ახლა ევროპაში ფაქტად. იქაც სადაც კი 80-90% მოსახლეობის ის ათრილი არის. ბრიტანეთშიც ჰქონდათ ეს გავრცელების სტალღები, თუმცა ეს ძალიან კარგი მაგალითია, სადაც ხდება წარმოქმნა იმ სხვადასხვა ქვეყნების, სადაც იყო ათრილი მოსახლეობა, სადაც არ იყო ათრილი დაბალი არის მოცვა. ხედავთ რომ მართალი ინფექციის შემთხვევები ორიდან მაღალია, თუმცა ძალიან დაბალი არის აი სწორედ მოხვედრა დამძიმება ამ პაციენტების, მოხვედრა კლინიკებში ამ პაციენტების და ძალიან დაბალი არის ეს გარდაცვალების შემთხვევები აი ამ ორ განსხვავებულ ასე ვთქვათ სიტუაციას, როდესაც არის აცრილი მოსახლეობის უმეტესობა, როდესაც არ არის აცრილი.
კიდევ ერთ-ერთი არგუმენტი უკვე ეს ამ ბოლო დროს გამოჩნდა, რომ საზოგადოების ნაწილი ასევე ფიქრობს, რომ პანდემიის ისედაც დასრულდება ვაქცინაციის გარეშე, ანუ და აი ამასთან დაკავშირებით თქვენ რას ფიქრობთ, როგორ შეაფასებით ამ არგუმენტს და ასე გეტყოდით? მისმის საზოგადოების დამოუკიდებლობა აბსოლუტურად პირადი ჩემიც არის, რომ დასრულდეს ეს პროცესი, ძალიან ბევრი კუთხით დაისახა, რა თქმა უნდა, პანდემია ჩვენს ცხოვრებაზე და ძალიან დიდი სურვილი არის მთლიანი საზოგადოების რაღაცა ბოლოში გავიდეთ. მაგრამ დღეისათვის საუბარი იმაში, რომ ბოლოში გავედით, ძალიან ადრეა სამწუხაროდ და მე ვკაც და ძალიან მნიშვნელოვანია ამ დროს, რა თქმა უნდა, დავაბოთ კიდევ ერთხელ იმ მონაცემებს და მოსაზრებებს, რომელიც ეყრდნობა მტკიცებულებებს და არა ვთქვათ რაღაცა განწყობებს და ჩვენს სურვილებს, ხო? პირველი რაც ახლა დღესაც რაც შეიძლება დღესაც ვისაუბროთ, პროგნოზირება სხვადასხვა ფაქტორის დააყრდნობით და გათვალისწინებით ხდება. ნუ ერთ-ერთი რასაც თქვა პროგნოზირებენ პროგნოზირებით ფაქტორი არის, რომელი ვარიანტი ციკულირებს, შენარჩუნდება თუ არა მეტად ომიკრონის ვარიანტი, იქნება თუ არა დღეს შემდგომში ასე დომინანტური და რამდენად თუ ამ შტამით ასე თქვა გაგრძელდა ეს პანდემია და არ მოგვევლინდა ასე თქვა ახალი ვარიანტი, ამ ესეთი ერთ-ერთი უკეთ ფაქტორი, რასაც ითვალისწინებენ ამ პროგნოზირების დროს დღეისათვის ეს სპეციალისტები. და ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ასე ვთქვათ, დღეისათვის რასაც არ არსებობს, დღეისათვის ეს ზუსტი პასუხი, ჩვენ ვნახეთ, რომ განსხვავებით ისევ მოყავს მაგალითად წითელას ინფექცია, როდესაც დაინფიცირდებით ან გავიკეთეთ ვაქცინა და ცხოვრების განმავლობაში აღარ დაგვიკარგება ეს ინფექცია, იმდენად მყარი უნდა პასუხს დავთ. სამწუხაროდ კორონავირუსის საწინააღმდეგოდ ჩვენი იმუნობა როგორც გადატანის ასევე ვაქცინაციის შემდგომში, ყველა ცხოვრების მანძილზე ასე ვთქვათ, ესეთი პასუხი ჯერჯერობით არ არის და რასაც აკურდებიან კლინიკისტები, მეცნიერები არის, რომ ეს იმუნიტეტი გარკვეულწილად გარკვეულ პერიოდში მცირდება. ძალიან შეგვიძლია ეს თემს ბოლოს მინდა კითხოთ ბარემ და ამით შევაჯამოთ, ანუ რა ეტაპზე ვართ ახლა ჩვენ და შეგვიძლია თქვა რა ვივარაუდოთ, რომ უკვე მივახლოვდით პანდემიის დასასრულს, უახლოვდებით, აი ამით რომ შევაჯამოთ და დავასრულოთ, აი ესეც რომ გითხრათ, რა ეტაპზე ვართ ახლა ჩვენ. მოდით ასე შევაჯამოთ, კი ბატონო, ანუ მთელ მსოფლიოში რა თქმა უნდა მიმდინარეობს წამყვანი სპეციალისტები, მსჯელობები, რა ეტაპზე იმყოფება თითოეული ქვეყანა, თუმცა ასეთი მოკლედ მიდგომა არსებობს, მოდი ასე ვთქვათ. დღეისათვის ძალიან ადრეა ვისაუბროთ, რომელი ქვეყანა დაასრულებს პანდემიას, პროგნოზი დაიწყებით, რომ თუ ომიკრონის ვარიანტი შენარჩუნდა, შესაძლებლობა და არსებობს ასე პროგნოზირება, რომ გადავიდეს ის ენდემურ ხასიათში, ენდემური გახდეს არა პანდემიური, რაც ისე ისახს, რომ არა მსოფლიოში იყოს მოდებული და ყველასთვის ასე გამოწვევა, არამედ კონკრეტული ქვეყნებისთვის დარჩეს. და რა ზეც ეს ინდივიდუალური ჩვენი კონკრეტული მოქალაქისათვის, ხო, თუ ვარ იმ ქვეყნებში, სადაც მაღალი არის ცვლა, იქ დასრულდება ასე გარკვეული ჯგუფებისათვის, გარკვეული ქვეყნებისათვის შესაძლოა კორონავირუსი ნამდვილად, ეს პანდემია ნამდვილად დასრულდეს, ნუ მოცემულობით თუ ომიკრონი იცვლებს, ხო? მაგრამ გარკვეული ჯგუფებისათვის, კიდევ ერთხელ და ქვეყნებისათვის, სადაც დაბალი არის პროცენტი, რომელიც იმ ჯგუფებისთვის, რომელიც ყველაზე მაღალი რისკის ქვეშ იმყოფებიან, არა მარტო ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო, არამედ თავის პროფესიული თქვათ რისკებიდან გამომდინარე, მაგალითად, როგორც არის ექიმები, თქოს უწევს როგორც COVID პაციენტთან მშრომელი, მთელი რიგი ინვაზიური პროცედურა, ხო? მეტი შანსი აქვს ინფიცირების ამ ადამიანებს, ჯგუფის ადამიანებისათვის, სადაც თქვათ ეს პანდემია ჯერ გარდასრულდება და ჯერჯერობით კვლავაც იმყოფებიან რისკის ქვეშ. შესაბამისად, აი პირველი მოწოდება არის სიფრთხილის მიდგომა, გამოყენება ყველა პრევენციული ასე ვთქვათ ღონისძიების, არ დაუვიწყება იმ თავარი და დაცვის საშუალებას, რაც იგულისხმება ძალიან მარტივია, ხო, ხელების ჰიგიენა, გამოყენება პირპატის დისტანციის შენარჩუნება და დაცვა იმ რეგულაციების, რაც არის ქვეყანაში მოწოდებული და რა თქმა უნდა, რაც თავარია ვაქცინაცია. ვაქცინაციის მესამე დოზა, ბუსტერ დოზები ძალიან ეფექტური არის ბოროკლევის მონაცემებით და ძალიან საინტერესოა, თვითონ არა მარტო ოკუპანტთა მიმართებაში, არამედ აი პოსტ კოვიდის, ანუ კოვიდის შემდგომ გართულებების პრევენციაც კი აი 40% სამოდით ვთქვათ მეტი დაცულობა ახასიათებს და არ ვინდება უკვე ეს დაავადება გართულებების შემდგომში.
დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ დრო გამონახეთ და ასეთ აქტუალურ თემაზე კიდევ ერთხელ მივაწოდეთ ჩვენს მსმენელს ასე ვქოთ ინფორმაცია თქვენი საშუალებით. მე შევახსენებ ჩვენს მაყურებელს რომ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში საუბრობთ ზოგადად ვაქცინაციაზე, რა არის ვაქცინაცია და მის როლზე პანდემიის დროს და რა თქმა უნდა ამ ეტაპზე კოვიდის საწინააღმდეგო ვაქცინაციის შესახებ. გადაცემის სტუმარი გახდათ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ექიმი ეპიდემიოლოგი და ჯანმრთელობის ხელშეწყობის სამართლის მთავარი სპეციალისტი მარინა თოფურიძე. მადლობა გიხდით ქალბატონ მარინა, რომ გადაცემაში მიიღეთ მონაწილეობა. მადლობა თქვენ და გისურვებთ წარმატებას და ჩვენ მსმენელს. მადლობა ძალიან დიდი. აქვე შევახსენებ ჩვენს მსმენელს, რომ გადაცემა მომზადებულია საქართველოს ღია საზოგადოების ფონდისა და საქართველოს სტრატეგიის და განვითარების ცენტრის მხარდაჭერით პროექტის ინფორმირებული არჩევანი პანდემიის წინააღმდეგ ფარგლებში გადაცემაში გამოთქმული მოსაზრება შესაძლოა არ გამოხატავდეს ფონდისა და ცენტრის პოზიციას. მადლობა კიდევ ერთხელ დაგემშვიდობებით ნახვამდის.